Pakistanul vis pe 18 septembrie cu Iran sau Grupul Tower de Business, dar de economică și mai jurnalistic. Cirus Bău, cu adevărat, pe unde îl gădeți să mă știmă. Noi vițim dacenii lui din Romelis Business, incubatorii cu care dacenii. Când spui să ameți armii o stat, nu e în obadicția? Am ești să spală da, nu e rom, am ești oile și hala sunt a privilegia Romelis Mocodis, dacă nu e business incubator. Kedy sa zbylo brili dan vyčare byť župy, tak mali byť už kenej bare sa karmo? Ak mu starol členy projektu, je to zaliam vystavie vy, no to členy projektu patí na stene. Da, ak by sa dať startupe v Grantex, prejmi index, to samú sa ostým chce na vás robiť. Aj by sme boli stane, ktorý ste ide, ktorý ho hrané sa obšte spolu. Kolídes, vystavie vy, stane sa spolu ište vy, ktorý sa programe vy. My sme si sme chádzam teri iniciatíve vy, očara si da projekte vy, Romel sa dám chodci, lebo sa s regionistí, zapali sa mu sau ați gile bine, da, mă, te bitiți că nu stau la bine mult. Ale periferi, zanerg este atiră oba de stat, nu e nu e și fixire, vi s-au ucile bubă. Estirul el este să stau obiște de via, am revit, omeni pandemia, am stau de capul, economica s-a dat business, mă uitană. Info zero de stat global, ori crezut, cu bolă, de jerti, de la radic, de azul, de asta, că nu vule, vi s-au mușcat, uite, știu să bani, să spun, mă stau lezi de atar, vizi. Cau, m-a gali riscit pe și gana, cu credă o fără actual, ori crezut, că e bătrit, de asta, că ne văd. Am ucat zot, iri, fi eu, stau cu tarita, fi eu, nu, vi s-au Asta banca este business și de rogorie mă lovi nevi. Am zis că s-a fost ca acolo business asociatul și detaluri cu lui de astea ipop, domnul s-a fost rău spre consiste de bilet a de noi toalit. Și aici vreți în știu ce zici că s-a fost mongi vorbi, ce aveți pe în statutare inovaturii idei, zici realize de asta, a falii economicuri sau fie anul văzut că am o trebuit și ca în mire. Dar e tot patru mis, dar e tot patru mis tehnopatic. Ekonomika už nezvládla na celý štvrtý. Tam také, že by sme spolu sa cenovali, v Fachogan, že by sme spolu v Čukentec. Sa istú nová spolu ľudí, že to sme ľudí, že tak až tu jeho nekudí, ktoré je z neho štúdia, ale je vlak, ktorý je štúd. Esam sa týdce, či sme tu vyskúšte platforma, že sa vás, tam by sme boli, sa mi to isté ide, že sa pani Vatamene, sa až to spolu ľudí. Spolu ľudí, spolu ľudí, Stále sme spolu vystaviť, tam sú programy byť, tam sú akcie aj konkrétne v Morgevuli, ale aj vlak stáda kvá, z takých konkrétne vystaviť. Čiže sme boli to nezno, prvý program nový, lebo sme sa takú spísať, že studenti by si, a sme si spísať. To je problém, že aspekty stále pokiaľ aj ste skutili, tak sa na to stále sa spomíme, že ste ľudí mení stále, ste to stále zachovať si ďalšie, na rámci aj nebude vymeniť, tam to je to vysť, ale aj to nebyť. To stále sa mi na chvíľu, že ste to tak, že Ivoli, my sme zvali kvote, ktoré sme odokúpili dom, tak sme páči, tam nikde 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 značili spáčnosti, sa hneď skonáme druhé, ale tak sme robili by sa všetko byť, stále sa bolo na svojí z laboratória, ide v Pavlovi, u Bindaro, v státe 62 rozvoj, knedek smáva technológiu produkcie, ale to sme boli konkurenti na výrobu v prvýsoč, ten Ale dávam rúd, v tom biznesu si sa vtú, my sme tu chvôli výrobí, ale sa nás spravenú v intelektu sme odúlegu, ale my sme spravenú spravenú bára technológiu výrobí, inovácii výrobí, kanobáne. Zájem je nás tak partner, ale z kariéry, z technopatých kvalifikátorov, je to aj výrobí, ale čo robí, ale tady sa umerujú ľudom, koľko ty pýdajú v práci, v takým mestem, že je výrobí, chcú sa spravenú spravenú migranty v komponens, ale čo je to přestavenú zákrieta spravenú migranty v takým mestem, Ale vrát, čím to čo sa na to, ono či si vo svojom štýlu ako dostať investorov, venture capital, a z toho biznesa, kde ľudia pred zapínam, ale mám sa z toho startup, keď si tam veľmi veľký skýr. A to ukáž bej ľudia, kto je robo, čo je sám si tým mnou ľudia dať sa voľa startupa, ľudia zida, a on tak na to bazie, kácky vedieť, nechci vybrať, kde mám spáčne výsť, ako
ამ კრიზის მოპოვება სისტემატურია, ხო? ეს ბიზნეს ანგელოვიძეა პოსტალბარი, რომელიც შეიძლება გამოთქვა კონკრეტული ძეების ფინანსების სტრუქტურა, სადაც ასევე პროექტების წარმოდგენის მექანიზმი პრეზენტაციას ოსტარვაში უკვე დაიხურება გამოსდება და გამოდიდება 4 გამარჯვებული. აჭარის რეგიონიდან წარმოდგენილია 6 მინისტრია, თუმცა შემოიღება 253 აპლიკაცია ამ საგრანტო კონკურსის ფარგლებში. დახურვით ათამდეობლი გახდებით პროექტის რეგიონიდან შეხვდა ფინანსური გამოდიდა 6 და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაგვაქვს
და როგორც დამწერი ბიზნეს მიმართულება, მომეცის საშუალება მიიღო ყველა შეხვედრაში და პრივილეგია, რომელიც მოხდეს ბაქომის ბიზნეს ინკუბატორში. კერძოდ, გამომეყო საოფისო ფარსი თავისი ტექნიკის, თავისი ავეჯით და მეეჩემა ბუნდვანი იღო ძლიერი მონაწილეობა სხვადასხვა ტრენინგებში. მიუტირადაც მქონდა საშუალება ბევრ სპეციალისტებთან კონსულტაციები მიიღო მარკეტინგში და მენეჯმენტში სპეციალისტებთან. ასევე მქონდა საბუღალტრო მომსახურება. დაიწყე ინიციო ბიზნეს ინკუბატორმა ან მომცა ეს კომერციული ფასი თავის გამჭვირვების ტექნიკის და ავეჯით. ამას სახსრები არ გამჭირდა ჩემი პირადი ესე ვთქვა. ჩიდაობა. Ну, и то, молодцы, что не офисы, а вы поняли, что было на гонщике, то, а если урма, да, и спец, тем день до шенде, куда завязать, это прежде всего, ро, да, спруда, и же игры, что что не инкубации с периоды, если игры туда были, гамовые, гамовые, все изменили, что не коммерческую партию, гвен сапуре, да, и сапу пары сапу автомобили, то, ну, а, скажи, гунди, то, и сказал, башки, и хавит манды, ქონდა ეს ტრენინგები, ქონდა სპეციალისტებთან კონსულტაციები, არის ძალიან ძლიერი გუნდი, რომელიც მეხმარება ამ ბიზნესის დაწყებაში. ძირითადი მიმართულება გვაქვს ამერიკამ, არის გერმანია, ინგლისი და ჩინეთი. ფიქრობ, შეიძლება თურქეთი დავამატოთ, ძირითადად უფრო აი ამერიკა და ჩინეთიდან არის უფრო დიდი მოთხოვნა. ჩამოგვაწყვეტილი ფიზიკური პირებისთვის, ასევე კომერციული კვირთები, გაბარიტული კვირთები და კომერციული კვირთები სხვადასხვა კომპანიებისთვის. და დაპირობის თანამ რახო ჩვენს კითხვებს ბაქნის ბიზნეს ინკუბატორის დირექტორი კახოსანაძე უპასუხებს, რომელთან მიბაქნის კახოსანაძეა. ბაქნის ბიზნეს ინკუბატორს შეიძლება ითქვას საკმაოდ სამძლევრი ისტორია აქვს, მრავალწლიანი ისტორია ბიზნესის მხარდან წერი კურსის შეიძლება ასე ვისაუბროთ ამ ორგანიზაციაზე. ყველა ბუნებრივია საინტერესოა თქვენი მაყურებლისთვის, რომელიც ბიზნეს საქმიანობით არის დაინტერესებული, რასთავაზობთ თქვენ, რომ მათეთ ტექნოპარკის შემოთავაზებები, სპილზე, საგრანტო კონკურსები, ხანდაჭერა, რომელიც შეიძლება ბიზნეს განსაკუთრებით ამ კრიზისულ პერიოდში, თქვენ რასთავაზობთ და რა არის თქვენი მიმდინარე პროექტი. ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა ის იყო, რომ ამ პარტნიორ ბიზნესებმა ერთმანეთი პრაქტიკულად იპოვეს ერთ სისტემში და სტოქნეს უკვე ერთად მრავალმილიონიანი ბიზნესებისა და ვიდრე მაღალ აქტიანობიანი დაყარებული გამსხვილებებს შეიძლება გამოიწვიოს. ბიზნეს გამოწვევა, ბიზნეს ინკუბატორი, გაეროს განვითარების ფონდი და ასე პლუს როგორც სპეციალისტი აღნიშნავს სტატისტიკის პირველი ვენდენტ გრადაც ვითარდება პროგრამი იყო რომელმაც ის ერთ-ერთი პირველი გამოიყენა ერთ-ერთი პირველი იყო ვინც ინკუბატორში მოვიდა თუმცა ვენდენტ გრადაც ვითარდება და არის ბაზარზე წარმოებული საზოგადოება და ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს ის ბიზნესზე და ჩამოყალიბდა ესე იგი ეს რამდენი მაგალითი დავის საქმე რომელიც თქვენს პიაში შეიძლება ერთ-ერთი კომპანია იყო ტურისტული კომპანია შემდეგ საქაო გადაიტანა თბილისში სამაცხოვრებლის ხარჯს რამდენად
Ანუ მიმართულებები, კონკრეტული მიმართულებები ამ სიტუაციაში კონკრეტულად არის შესაძლებელი თუ მაგრამ თვითონ ეს პირობები უფრო მორგებული არის სერვისზე ორიენტირებული კომპანიებისთვის პრაქტიკაში თვითონ დაგვა. თუმცა ჩვენ მარტო ბიზნეს ინკუბაციაზე არ გავხსნებია შემდეგ უკვე ფაინერგეს გასაქმების ვატერის ხელშეწყობის პროგრამის ფაზებში სხვადასხვა სახის პრობლემები და კონსულტაციები ხდება არა მარტო იმ კომპანიების ფუნქციებს, რომელიც რეგიონში დაინტერესებული პოლაპირებისათვის ამაზე ძალიან დიდი და კარგი ეფექტი მოიცავს. ესე იგი, შემდეგ უკვე ჩვენ სხვადასხვა საგრანტო კონკურსებს კონკურსებს გასცემდით, ესე იგი, დონორების ფარგლებში. დაწყებით დონორების ფარგლებში ერთობლივ კონკურსებს და ზოგადად პროგრამებს ფარგლებში, რომ საკონსულტაციო კონკურსები ჩვენ ჩართულები, მაგრამ ბოლო პერიოდში გამოსახსენებს ძალიან გამოყოფს ჩვენ თვითონ უკვე დასხმობით ესეთ გრანტებს, ისტორი გრანტებს და შემდეგ 25 ამსხალი არასრულებრივი ბიზნესი, ზოგადად რომელიც აჭარისთვის ეს ქვეყნების ხელშეკრულების პროცესს წარმოადგენს. ეს ბიზნესები გრადოს ვითარდებიან, არის პოზიტივი. და ეს ყველა ფაქტორი გასწრები და ეს ფაქტორი შეიძლება შეცვლას მოხდეს. ეს ხოლობის ხობარს ხო ეს თქვა მეგრელი ამ წინააღმდეგობის მიმართ ვიდრე
სწავლი და ასებობდა ესეთი პროგრამა, რემონტია ნაკარაში განსაკუთრებით, ამ ელპარდიო ახორციელებდა ამ პროგრამას ევროკავშირის დაფინანსებით, ქედას წარმოდგენილი ქედა ლიდერი, სწავლობდა რა თქმა უნდა განაცხადი ელექტრონულ ხდებოდა ეს ყველაფერი, განაცხადის შემდეგ დაგვიწია ეს ეტაპობრივად გავიარეთ ეს ყველაფერი, გასაუბრებიდან დაწყებული ყველანაირი პროცესი გავიარეთ და აღმოჩნდა რომ ჩვენი პროექტი იყო ძალიან მისაღები და მოხდა ჩვენი პროექტის დაფინანსება. დაფინანსებამ შეადგინა დაახლოებით 113,000 ლარი, ნახევარი მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე ჩადებულია. ხო, იდეა რაც შეეხება საინტერესო იყო იმ კუთხით, რომ ჩვენ როცა შევისწავლეთ ბაზრის შესწავლა, როცა გავაკეთეთ, ხო, დაახლოებით წლიურად 7-10,000 ტონამდე ადგილობრივ ბაზარი მოიხოს ამ პროდუქციას. ძირითადი მომხმარებლები არიან სარესტო მიხელები, ძირითადად, და ასევე, რა თქმა უნდა, სავაჭრო დიდი მაღაზიები. დღეს, როგორც ხედავთ, უკვე თითქმის 70% სამუშაოების დასრულებულია. და ახლა მალე, საწყის ნოემბრის გასაღებ ბოლოს თითქმის სატესტო რეჟიმში გავიდეთ უკვე. ამის უკვე ყველანაირი შესაძლებლობა გვაქვს, რომ სატესტო რეჟიმში გავიდეთ. დანადგარები მნიშვნელოვნად ხდება, ისე ჩამოსულია, ხედავთ უკვე. და ამის შემდეგ სადღაც სავარაუდოდ სრული დაკვირთვით ფიქრობ, რომ 4-5 თვე დამკვირდება, რომ სრული დაკვირთვით გავიდეთ ბაზრზე. და პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა დაახლოებით ფიქრობთ, რომ სადღაც 5-10% ბაზარი გავიკავოთ ჩვენმა პროდუქციამ, ჩვენი მიზანი იყო, რომ ჩვენ შეგვეთნა ისეთი სტანდარტი, ეს არ იყო მარტო გაქვილი რაღაცა პუსტარული დრონეზე და ეს იყო ჩვენი მიზანი იყო, რომ სტანდარტი შეგვეთნა. ანუ სადაც შესაძლებელი იყო, რომ ყველაფერი მაგას მეტყველებს, აი მე ეს შეგვიძლია გადახედა. ყველაფერი გაქმნილი გვაქვს აბსოლუტურად, რომ მივიღოთ აი ეს სერტიფიკატი. პირველ ეტაპზე ფიქრობთ, რომ დასაწყის 15-20 ადამიანამდე. იმიტომ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მანქანა დამაზგარები არის მთლიანად ავტომატური, სადაც წარმადობა, დღიური წარმადობა ექნება 5 ტონა. ჩვენ დაახლოებით საწყისზე, ანუ როდესაც სატესტო რეჟიმი ახლა მოგესწრებათ რაც არის, ანუ სრული დაკვირთვაზე რომ გადავალ, სავარაუდოდ, პირველ ეტაპზე ფიქრობ, პირველ ეტაპზე 70-დან 100 ტონა უკვე სუფთა პროდუქცია რომ მივიღოთ. გადაცემას გიორგი აბულაძესთან ერთად განვაგრძობთ, ის ქედის ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მმართველთა საბჭოს თანამდებობა ხვალ. მიმდინარე ბაკურებისთვის აღნიშნავს, რომ ქედის ადგილობრივი განვითარების ჯგუფმა ლაგმა რამდენიმე მნიშვნელოვანი სამინისტროს პროექტი განახორციელა ქედის მუნიციპალიტეტში, ანალოგიური პროექტები განახორციელდა ქედის მუნიციპალიტეტში. ეს შესაძლებელია ჩვენს ბაკურებისთვის მიეწოდოთ ინფორმაცია და ვისაუბროთ კონკრეტულ პროექტებზე, ასევე გავაკეთეთ რომ კონფესიას დაგეხმაროთ ერთი და უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ იმ შედეგების შესახებ, რაც მოუტანა ქედის მუნიციპალიტეტს თქვენმა ინიციატივამ. ხო, მოგესალმებით. მადლობა პროექტისთვის, მოგესალმებით. დაგემოყურება. ერთი ქედა ლიდერი დაიწყო 2017 წლიდან. განახორციელებული ორგანიზაცია გახლავთ კავკასიის გამომსახველი ორგანიზაციას თემი. აქვს ორგანიზაციის ეთნოგრაფიული პროექტი. ეს პროექტი საწყისი ეტაპიდან დაიწყო. პროექტის ძირითადი მიზანი იყო სოფლის განვითარება, რომელიც თავის თავში მოიცავს როგორც სოფლის მეურნეობას, ტურიზმის, გარემოს პასუხისმგებლობის ტურიზმის საბჭოს, განათლებას, სპორტის მიმართულებას, ქალებისა და ახალგაზრდების ჩართულობას და ინოვაციური პროექტების გადაწყვეტას. კონკრეტულად გაინტერესებს ეკონომიკური ფარგლები, რომელიც მუნიციპალიტეტს მოუტანა ამ პროექტმა, ასე ვთქვათ, ან მოუტანა ნორმალურში. რომ პროგრამის შევაჯამოთ, რაოდენობის კაპიტალდაბანდებების შესაძლებლობა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. რაოდენობის ინვესტიციები მოიზრდა ამ ინიციატივამ და ეს სამშაო ადგილების ტექნიკის კურსით რა მდგომარეობა იქნება? ანუ 2017 წლიდან დღემდე ფინანსურად, ანუ საგრანტო კომპონენტის თანხას გასვლად 1 მილიონი ევროს მიღებულების ამ თანხით მოხდა 88 ინიციატივის შესაძლებლობა. ჩვენ ქონდა ორი ძირითადი კომპონენტი პროექტის საბჭო. 88 პროექტის საბჭო. რომელთა მიღებულება მოძრავი 1 მილიონი ევრო. ეს
როგორც სოლიდური ინვესტიციები 1 მილიონი ევრო არის ეს საგრანტო კომპანიის თუმცა ჩვენი პირობა იყო სოლიდური სახელმწიფო ინვესტიციების რომ გარკვეული პროცენტული თანამონაწილეობა შემოსული იყო ბენეფიციარებს. Ale čanské spoločnosti to nemusí to no, čo to je oni na to lebo je to investo, to sa oni na to lebo. A biznis to má to lebo je to ide by to mohli da ranu na to lebo da finansa. Inko to čo mo istne to na rada to má to treba inak tam dať ostrie do treba. Tebo da ara relevantori projektov da finansa da programa bis parlošti ano. Tebo da isto projektov da finansa da on lebo tavi da ne dan to lebo čo mo to lebo bis kurs in tom rom ma არის ფუნქციონალური ამარყო შესაძლებელი ბაზარი არის ხო ამ კონკრეტული იმართულების საჭიროება გამოკვეთილი რეგიონში და შემდეგ ველოდოთ იმას რაღაც ბატონ კაცოსაუბრობდით რომ პროექტები ვერ ინარჩუნებენ გრადობას და ნუ იკარგება ფაქტიურად ეს დაბანდებული კაპიტალის შეფასება ასეთქოს თუნდაც გრანტი ანუ ფინანსური საბჭოები პროექტებიდან მომხდარით აი კონკრეტულად არის ზოგადად კონდენსიაზე საუბარი. აი ვიძვი დაუწყობდი კლიენტების დასწრას, მაგრამ მოხდა აზრი ყველა. აი კომპონენტი კონდო. Tio, tio. გაგვი ყველა ქედის მუნიციპალიტეტის განვითარების გეგმა და დაიწერა და ეს უკვე საგრანტო დაიწერა საგრანტო სახელმწიფო და ეს კომისია, შესაძლებელი კომისია, ხელმძღვანელობდა წინასწარ წელს საგრანტო სახელმწიფო შესაძლებელი. აქტიურობა კონკრეტულ პროექტებს სოფლის მეურნეობის მიმართულებით შეიძლება რამოდენიმე პროექტი თვალთო მეთევზეობა იყო მარილები მცირე საქართველოს ხედავი საქართველოს პროექტების საჯარო ტიპის ტექნოლოგიები ეს არასასიკურო მიმართულებით ანუ სოფლის მეურნეობის მიმართულებით მარილები მეთევზეობა მეფუტკრეობა ქონდა ასეთი სკოლის საწარმოები, როგორც ჩვენს რეკეპასში იყო, ასევე არის ჩირის საწარმო, ასევე არის დოლუგანში, ასევე არყის საწარმო, რომელთა ღირებულება ჯანში ნახევარი მილიონას გადააჭარბა, იმიტომ რომ მათ გარდაჩენილი საგრანტო კომპონენტის და თავისი თანამონაწილეობა ჰქონდათ მაღალი და ასევე ზოგიერთ შემთხვევაში მათ სხვადასხვა ორგანიზაციებიდან, დონორი ორგანიზაციებიდან მოახერხეს კონდენსაციული ძიება. კონკრეტულად რომ კითხოთ, მაინტერესებს და მიმართულებები რამდენად სისხლისმარიანი იქნება თქვენი დაკვირვებით და რა იქნება ეკონომიკური სარგებლობა თქვენი დაკვირვებით მუნიციპალიტეტისთვის და რეგიონისთვის. ჯამში ფუნქციონალური განაცხადი შემოვიდა. და მოხდა ამ განაცხადების შეფასება იმ ინტერვიუებით, რაც ჰქონდა როგორც ფუტბოლის ინვესტორ გაწერილი. ერთ-ერთი შეფასების კრიტერიუმი მათ იყო რისკების მართვა. შესაბამისად, ხდებოდა ამის გასაუბრების ეტაპზე ამცხოვრობით ჩვენი შეფასების ნაწილი მხოლოდ ხუთი ანუ გაწერილი პროექტი არის. იყო ადგილზე ნახვალი მონიტორინგი, იყო ასევე გასაუბრების ნაწილი, რაც გვაძლევდა საშუალებას ის თავის ისტორიული მიმართულებით აკეთებდა დაგვარებას. თუმცა, რა თქმა უნდა, ვერ უნდა უცხოისმინებდით ამ პანდემიას და როგორც ამ გამოწვევის წინაშე დადგა ჩვენს დაფინანსებული ბენეფიციარები, ჩვენ უკვე ერთ-ერთი საგარანტო ნაწილი გამოვაცხადეთ სწორედ ფაზაწერა აღნიშნული ბიზნესების, რაც პანდემიის პერიოდში. ანუ ეს კრიტიკულობა შეიძლება იყოს საგრანტო მიმართულება. აი, ხონდა ასეთი კომპონენტი, რომ პანდემიის დაძლევის ან გამოწვევების დაძლევის საპასუხოდ ხონდა საგრანტო კომპონენტი, რამოდენიმე ორგანიზაციამ დაიმორჩილა და ძირითადად მათი საქმიანობა მოიცვა და იმას რო ეხმარებოდნენ ან გამოწვევების საპასუხოდ ციფრული უნარების განვითარებაში გარკვეული რისკების თავიდანარიგებაში, გარდა ამისა, ამ დიდი პროექტის გამო შედეგები განვითარების ჯგუფ ბიოლოგიური ფოთოლის ფარგლებში დამოუკიდებლად აფექსირებდა ესეთ პროექტს, რომელიც ტურიზმის მიმართულებით იყო. ამ კომპონენტში ჩვენ ცოტათი არსებული 50 მეწარმე, ესენი არიან ტურიზმის მიმწოდებლები, პროექტის მიმწოდებლები, სხვადასხვა უნარებში და მათი გადამზადება, მოხდა კვლევა
თუ რა იყო საჭიროებები და ამ პლანის შესაბამისად დაიგეგმა პრემიის ფონები მეწარმეს პროდუქციის წარმოებას სერვისში უწოდებენ აკრეფეს თავისი პროდუქცია მიმართულებამდე ამასთანა პროექტი ფოესტენზე ასევე ბევრი ვიდეო მონიტორის მონტაჟსა ეს ყველაზე უფრო ტურისტულად აქტიურ ზონაში აღგესი ნახუცეთის თემში მოწამის მონტაჟი და შესაბამისად ჩვენი ფინანსური და შესაძლებლობის სტადიაში ფილმის მასმოლეთ ამ წელს შეგვიძლია. პროექტი გასწრულდა როგორ აგრძელებს საქმიანობას მაგი დამოუკიდებლად. რა საკეთებს ამას? როგორ თუ გაქვს რაიმე შეფასებები დაინტერესებული ადამიანებისთვის. პროექტი გასწრულდა იმავე წლის თებერვალში, თუმცა რაც დარჩა ორი პროექტი, რომელიც ერთ-ერთი უკვე დასრულდა და ეს პროექტი გასწრულებულია, იმავე პროექტი გვაქვს კოდექსის პოლიგონი შეგვიძლია შეგვიძლია ქონდეს პირობისთვის და ალბათ უფრო სწორად პროექტი შემდგომისთვის თუ იგეგმება განვითარება ასე თქვა მიმართულების ასე თქვენი წარმოშობა და კონკრეტულ გარანტიებს კი იგეგმება ჩვენ ამ ბოლო პერიოდში კონდა ესეთი სერვისი მომსახურება რომ ეს არ გასულია გამოცხადებული საგრანტო კომპონენტის ინფორმაცია ნაწილი. ეს გადაასრულებდა და ერთ-ერთ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომელსაც აქვს სურვილი, რომ სხვადასხვა საგრანტო კონკურსებში მიიღოს მონაწილეობა, შესაძლებელი განვითარების ჯგუფი გადაიხდეს უსასყიდლოდ ეს ნაწილი თავისი კომპეტენციის და გამოცდილების შესაბამისად დააკვირდეს კონსულტაციაზე გაიწიოს ეს საჭიროების წინაშეობის გამომ კედერში ადგილობრივი ბიზნესმენები და გამოწვევების წინაშეობის გამომ ეს პუბლიკი შეფასებული და რამდენადმე უარყოფით შეიძლება ის საფოს მარცხენობა და ის ყველაფერი არ ჩვენს გარშემოხდება. განკურნებით ძალიან ძველი ბიზნესი აღმოჩნდა ისეთი, რომელმაც გადაახალისა თავისი თავისი საქმიანობა, ან დივერსიფიცირება მოახდინა. გადაასახლეს მისმოდილას, რომ COVID რეგულაციებიდან გამომდინარე, შეფარგო ახალგაზრდებს, ახალგაზრდებიდან გამომდინარე, შეფარგო მიდგომები, ბევრმა დაიწყო აქტიური სარეკლამო კამპანია და ბუნებრივია, რომ ეს გამოწვევა პოლიტიკის ძალას, მაგრამ ის ცდილობენ ძალიან ბევრი, რომ ახალ ვითარებაში ახალი მიდგომები კონკრეტული ინფორმაცია. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ეს გიორგი აბულაძე გახლდა ქედის ადგილობრივი განვითარების ჯგუფის მართვის საბჭოს თავმჯდომარე. ამით მთავარი ეკონომიკოსი დასრულებულია, გადაცემის სრული ჩანაწერი შეგვიძლია შეხედოთ ჩვენს Facebook გვერდზე, მთავარი ეკონომიკოსი და მოუწოდეს ოფიციალურ ვებ გვერდზე. ჩვენ ერთმანეთს თვითმართველობის არჩევნების შემდგომ კვირაში შევხვდებით, კარგად გრძელდებოდეთ.